პრისიონერად არ არის დანდარადა პრისიონერა ტირარირა. ვაიმე, რა სიცხე არის, კაცო, დავი. ოფ! უფ. ყურში ყარით შემივიდა რა, წყალი რა, ოფ! თავში მაინც არაფერი არ გაგდა, წყალი მაინც გქონდეს. თავში მართლა. ეს ყვავები რაც დაგვჭხავია რა არის, კაცო, ზღვაზე ყვავი, უფ. იწვი მეფს? ყვავი რო დაფრინდებს, ესე იგი, იწვი მეფს ცოტა. ალბათ. მისმინე. ქალო, ეს ყვავები რო იძახიან. ყვავ-ყვავო. მერე? ყვავ-ყვავს რო იძახიან. ხო, მერე? თოლიები რაღაც იძახიან, თოლ-თოლ. ხო. თოლ-თოლ. ხო, თოლ-თოლ შეუბედურში. აი, და შენა. ის ვისია ისე? შვილო, გამოდი რა, კაცო, გამოდი, ვინ არის ესა? ნაჭამია ეგ ზვიგენი, კაცო, გაანებე თავი. გამოდი, ვისია, კაცო, ნაცვლამი არ იყოს ის ზვიგენი, რაღაც არა უტეხოს. რა გინდა, ქალო, დაანებე თავი რა. ვინ არის, ვისი არის, ო? ვის გაუგია ნასვამი? ნასვამი რო იყოს, ქალო, ზვიგენი, როგორ იქნება ჯერ ნასვამი? წყალში ნასვამი ზვიგენს რა უნდა? ხო დასხო გულმა. რას ბოდიალობ ეთი? რას ბოდიალობ? ნასვამი მგონი ვეშაპები მინახია, ნასვამები შესულა და გამოუტანიათ მერე აი ესე დამხრჩველები, ო. ერთი. ერთი ნუ ბოდიალობ, მიდი ეს წამისვი. რა არის ესა? რა არის ესა? აბა იქნება მიხვდე რა არის. უნდა გაფსინჯო? ხო, გასინჯე, ხო. ბრისიონი. ომბალო აკლია. პრინციპში შენ გამძლე ორგანიზმი გაქვს, არაფერი არ გვწაუს, მიდი. უნდა დაგისვა? წამისვი, ხო. წამისვი. ეგ მაინც გეხერხება. იქნება ცოტა ნაზად. პრისიონერა. მიდი ბარე მიოდის კლეტკებიც გამიკეთე. იოდის კლეტკები რაღაც გინდა, ქალო, შენ ხო არ გადაიგე? გაციებული ვარ. გაციებული მე არა ვარ გაციებული. გაციებ შენ მთელი ცხოვრება გაციებული ხარ. აჰა, შენ აჰა, გითხარი. სიგარეტი მომეცი. რაც გინდა სიგარეტი? მომეცი სიგარეტი, კაცო. ისოდი არ დაგინახო ჩემთან პაპიროსი მოსწიო, გაიგე? მომეცი. რას აკეთებ? რა ქენი? რას ვაკეთებ და ზაგარი რო არ მიიღოს ცხვირმა. შენ რა ვერ ახარ ხო იცი ცოტა. ბევრი კინებ რა. შენ ვერ გავიგე, ცხვირმა თუ არ უნდა მიიღოს ზაგარი, მაშინ სიგარეტი არ მიიღებ ზაგარს. მე ზაგარი არ მოვწიო. შენ ჯობია ზაგარი მიიღე, ბოლო დღეა და დღეს მაინც მიიღე ზაგარი, თორე აი ვერ ახედავ თბილისში რა დღეში არიან ჩვენი მეზობლები. ჩამოეთრევა ციური კვარიათიდან დაზაგრული და მეტყვი ზღვაზე ვიყავიო. ეგეც ზღვაზე იყო და მეეცა რა. მე რა ვიცი აბა. ესეც წვავს, კაცო, არაფერ. გამარჯობა. ისა ტანსაცმელს დაგიტოვებთ თუ შეიძლება, წყალში მინდა შესვლა, მარტო ვარ. დატოვე კაცო, აი დადი. მიაქცევთ ხო ყურადღება? ხო, არა კაცო, რა პრობლემაა? შენ და დედა. ხო და დაგვიტოვა ეს ტანსაცმელი. რა კარგი ბიჭია იქით. ნედვაიმე რა კაი კუნთებია, ნეტა ვისია. გურამ, წყალში რატო არ შედიხარ? რა მინდა წყალში? შედი კაცო, ცოტა ისაქენი, კანს მიეცი სულ თქვა, მიდი, შედი, გაგრილდები. რა მინდა ქალო წყალში კუპალნიკი არ დამისვალდება მერე. მიდი კაცო, მიდი. ძველი კუპალნიკი თვია რომ მე რა გააშლო. დღემში ზღვაზე არ ყოფილხარ, შედი კაცო. რა თქვია მის დღებში ზღვაზე არ ყოფილ ვარ. ჩემი ჩემი ცხოვრება ზღვაზე არ დავდივარ. რომელ ზღვაზე ხარ ნამყოფი ერთი მითხარი? კუსტმა ზღვა არ არის? რა ვიცი ახლა პრინციპში ყველაფერს ზღვა დაარქვეს და. მიდი კაცო ერთი. სად შევიდე კალო ეხლა? შედი კაცო, მიდი. ლასტები ჩავიცვა? ჩაიცი. გიხდება მაინც. ეგერთი რაღაც მაინც გიხდება. ფრისუნერა ტარატულა. ეგ დასაცმელი დატოვე, სად მიგაქვს? მიმიხედავ იმ კაცმა და მე აქ ვის დაუტოვო? მე დასაცმლით შედიხარ ზღვაში? გაციებული ვარ, ქალო, დასაცმლით არ შევიდე? შედი ხო, შედი. აი, აქ მოხვედი. ცივია წყალი. უფ, კი აღარ მახსოვს ერთი, არ მიმიქცევია ყურადღება ვნახავ ეხლა. ცივია? ო, ცივია, ცივია. ცივი ყოფილა ქალო, რა მინდა წყალში? ცივი წყალში შევალ ეხლა მე. ცივი წყალი ისედაც ისა მაქვს. რა დინკულიტი. აი, შე ბოთე შენა, ბოთე ხარ. ზღვაში რო დავიხშო, თითს არ გაანძრევ, ისეთი ხარ შენ. თითს რატო არ გავანძრევ რა? რა თითი? არ ვანძრევ თითებს. ხო, როგორ არ ანძრევ, ანძრევ. აბა, სურათები მაიმუნთან. სურათები მაიმუნთან. ისა, მოდი აბა ერთი, მოდი. რა დებავთ? ღირს, რა ღირს, მოდი. 7 ლარი, ორი ცალი. რისში მაიმუნთან კი მაქვს სურათები, კაცო, გაანებე ამას თავი. სადა გვაქვს ქალო მაიმუნთან სურათი? გვაქვს, აი, ჩვენი ჯვრისწერის სურათი რო არის. მაიმუნთან არა ვარ, აბა ვისთანა ვარ. იქ სად არის მაიმუნი ქალო? არის ერთ მერე გან. მოდი, მოდი, გადავიღებ. ერთი რო დავაკვირდი აბა ერთი რომელია. დააკვირდი. ნელა, კაცო, ნელა. აბა. რამდენ ხანში იქნება ეხლა ეგ? ზეგ. ზეგ იქნება? ხო. და სკუტერი არ გინდათ? რა გვინდა? სკუტერი. სკუტერი? ვის სკუტერი არ გვინდა, ფახლავა რა გაქვს? ეწყინა რაღაცა ამ კაცს. უფ. არა? მე რა ვიცი, გიჟია ვიღაცა. ქალო, ეხლა რო წამომიყვანე აქ რაღაცით გავერთოთ კაცო. ესე როდემდე ვიწვეთ? გაერთე, მიდი მერე. მოდი აი სილაში ვითამაშოთ. ვედროები წამოვიღებ, პასკები გავაკეთოთ. ტუნელი გავიყვანოთ. ტუნელები ტვინში გასაყვანი შენ. შენ ეხლა მართლა არ ის მიქნა. რა? აი გართობა თუ გინდა. აჰა, მიდი, მიდი ფას, მოიტანე, მიდი, აჰა. გართობა თუ გინდა ეგ არის. წადი მოიტანე. წადი. შენ რა ხო არ გინდა ეხლა მართლა ლექცია ჩაგიტარო. ფას ვისეუნები, ფას. ფას რა, ისა ვარ? ციყვი ვარ? არა, არა ხარ ციყვი. ფას ვისეუნები. რატო გართობა ხო გინდოდა გაერთე, მოიტანე, გადაგიგდე, მოიტან, თან ცოტა დაიგდებ. მერე ნორმალურად მითხარი და მოვიტან. კარგი, ფას მოიტანე, ფას. ეხლა აღარ მოვიტან. არ მოვიტან. აღარ მოიტან და ჯანდაბა შენ. აჰა, ეგრე გინდა შენ. ნეტა ის ტირტივა ამოიღონ იმ ზღვიდან რა, რაღაცო რა. რა არის ქალო ეგ ტირტივა რატო არ მაგ წყალში? აქეთ არ არის რო. რატო რისთვის არის? რისთვის არის და გაფრთხილებს რომ ის იქით გასვლა არ შეიძლება. ო. ხო. და ის ის რა ქვია ზანგის ბავში რატო დარბის ეკა? ეგ კიდე იმიტომ დარბის რომ გაფრთხილებს რომ მაგის მეტი ზაგარი არ შეიძლება. აა, მაგას გაფრთხილებს ეგა? არა, ბებია ჩემი გაფრთხილებს. როგორ არის ბებია შენი? შენ იღადავე, იცი ვის ეხლა? ეხ, ნეტა პასუხები როგორია იმის უნივერსიტეტის ბავშვის კაცო, არც ვიცით, რო ჩავალთ. რა უნივერსიტეტი? გარეკე აუცილებლად რო ჩავალთ იმ ლომაიას. გადა, უნივერსიტეტში ბავშვი არ წავა. ბავშვი არ წავა უნივერსიტეტში. აბა სად წავა? ბავშვი უნდა წავიდეს არმიაში. არმიაში. არმიაში წავა გიუნა ზუსტად ეხლა ბავშვი დანებით და სიგარეტებით დადის ბირჟაზე დგას მთელი დღე. აგერ დღე-დღეზე პასუხს ელოდება, კოლიონის ბიჭმა უნდა დაურეკოს და რა ვიცი. მაგან არ დაურეკ, ავარდნილია ეგა. არ დაურეკოს მაგან. მე ხო რას ამბობ? დედა შენი. ხო, დედა რა დედა ჩემი? აბა დედა ჩემი? დედა შენი, დიახ, დედა შენი. არა, რა დედა დედა შენი, დიახ. დიახ, დედა შენი, დიახ, ხო, დედა ჩემი, დედა შენი, დიახ. ესენი ვერ არიან, ხო იცი? ვერ გავიგე ახალგაზრდა ცოლ-ქმარი რა აჭუებთ, ვერ არიან ესენი ცოტა, ხო იცი? რა დედა შენი, დედა ტიპისგან რა უნდა ეხლა იმას, იმ ქმარს? ეხლა სიფში დედამისის ბრალი თუ არის ალბათ თორე რა რა. ვისი იმის დედამისი რა შუაშია კაცო, ვერ გავიგე რა შუაში არის დედამისი, მე რატო? დედამისის ბრალია ეხლა. რა ბრალია? დედამისის ბრალია, დედამისი. დედამისის ბრალია. ბრალია რა გაჩუნდი ეხლა. ხო. დედამისის ბრალია. დედამისის ბრალია. ეხლა შენ ეხლა რა უნდა ვქნა ეხლა? ეხლა შენ ნუ ბოდიალობ და ნერვიულობ დაჯექი აქა. შენ ეხლა მართლა წამალი მომეცი? წამალი კი და ეგ წყალი ზღვის წყალი შეიცქი და წყალი. რას მეჭიმები, რას მეპლატავები ერთი? რა გინდა რა? რამე და შია და წავედით. ჩემთვის წყნარად მერვე არ ვარ ვარ არაფერი შეთვის შია წავიდეთ სადმე ჭამოთ. აგე იქ ჩინური რესტორანი გახსნეს ახლა და წავიდეთ იქ გველის წვადები ვჭამოთ ჩვენიერი. რა გველის წვადები ვჭამოთ შენ ხო რა გინდა გველის წვადი რა ცუდია გონია შენ ა? გველს რა მაჭმევს ქალო გველს რა მაჭმევს ცხოვრებაში გველი არ მიჭამია. და რა გვაქვს რა შეჭამ? აი გველი რო ადამიანს მოგენატრება ადამიანობა და ცხოვრება აი გველი. პრინციპშია სულ გველი არა ხარ გველი არა ხარ. გველი არა ხარ სულ გველი. ვაი. ვაი, თბილისში რო ჩავალ, შენ თუ არ გაგძუყნე? აი, შენ თუ არ გაგძუყნე, მე კაცი არ ვიყო. ქალი. შენ ეხლა ცოტა მორიდება იქონიე. მეტი კაცო. გაიგე შენ რა რას გეუნები? მაშინ სალაფავს გავაკეთებ. რა სალაფავს ქალო? ყოველ დღე სალაფავი ვის გაუგია? სალაფავი, სალაფავი. აბა კორმა შენ არ კადრულობ, გენაცვალე და. სალაფავიც აღარ გინდა. დედა ვინ არიან ეს? ქალბატონო, შეზლონგი დამიბრუნოთ რა. რომელი შეზლონგი? აი ეს. რაზეც წევხართ? ეს შეზლონგი ჩემია გენაცვალე. დამიბრუნეთ. ქალბატონო, ორი წუთით გავედი. ჩემი შეზლონგია, დამიბრუნეთ რა. ეს არის ჩემი შეზლონგი, წადი რა ვიღაცა ხარ კაცო. ვინ არიან ესენი, ო? მოი მამუკლიანოს, ჩემი შეზლონგი დამიბრუნეთ. მამუკლიანოს და ვაფშე ეხლა მე მრავალსართულიანები არ მათქმევინო კიდე. არ არის შენი წადი ეს, შენ ჩემი შეზლონგია ეს, ეხლა არ ავიღე წეღა, რა მივეც სამი ლარი. არ მახსოვს. არც მე არ მახსოვს, წადი რა. ორი წამით ვიყავი და პრისიონერა დარარირა დირარირა. წადი რა, მეფარები, ზაგარი მაინც მიმაღებინე. თუ ზოლი გინდა მქონდეს თბილისში რო ჩავალ. ქალბატონო, პირსახოცი მაინც მომეც. ა, პირსახოცი წაიღე, კაცო. გათბება და ჩამოეთრებიან ეს რა. არ უყურე? ვინ იყო? ვინ იყო? ვინ მე რა ვიცი ვინ იყო? ვერ დამიძახე მერე მე. მე რა კაცო, მე გავიგე, შენი დაძახება რა თმიდოდა კაცო. მშვენივრად ამოვარტყავდი აბერკოც, მაგრამ მე ვერ დამიძახე? ერთი დამენახა, ერთი დამენახა რა. არ ზღვა არ ვარ გარჩენთვის და არაფერს ხალისი არ აქვს ზღვა. ზღვა მომინდომა აქვს. ზღვა რა? რა გინდა ქალო, ჩემი მთელი ჩემი ახალგაზრდობა ზღვაზე ვაქვს გატარებული. მთელი ჩემი ნაგულავები, რა ვიცი. სულ რა. რა ზღვაზე გაქვს ნაგულავები, აზე არ ახარ ზღვა არც გინდა. შენ რა ქალო, ხო კისლავოდსკში ვიყავი, ზღვა არ იყო იქა. ხო, იქ ზღვა იყო. სულ ზღვა იყო, აბა, ნუ გრიალებდი, მაშინ აბა როგორ გონია შენ? მართლა ისე ხო არ არის? ხო, ზღვა იყო, ხო. გრიალებდი მაშინ ეხლა კაი დრო იყო მაშინ. რო გრიალებდი? მაშინ არ იყავი ჩემი ცოლი მაშინ. მე რო სადა კისლავოდში რო იყავი, კისლავოდში. აბა რა ვიყავი? სად იყავი ჩემი ცოლი არ ყოფილი. შენ მახსოვრობა არა გაქვს, ხო? აბა რა ვიყავი, ვერ გავიგე. ნაშა იყავი ჩემი. რა ვიყავი? ნაშა. შენ რეებს მოდიალობ. ცოტა ეხლა ნორმალურად ილაპარაკე შენ, გაიგე? ნაშა კი არა იმას განახებ შენ. ანაშა, ანაშა. რა? რა ანაშა? ანაშა იყავი, ანაშა, გეწეოდი ხოლმე. ეხლა პლასტიკებს გეწეოდი. პლასტიკებს ნუ მიტრიალებ გეუბნები. პლასტიკებს მე არ ვატრიალებ. გითხარი ანაშა იყავი მეთქი. ბევრს ვლაპარაკობ დღეს ისა ბინის ფული უნდა მისცე იმ ქალს მართლა სახლის. რომ მე რა ბინის ფული უნდა მივცე? რა ბინის ფული და შენა გაქვს ის ბინის ფული? მე არაფერი ფული არ მაქვს. შენა გაქვს ის ფული მოგეცი შენა. ეხლა არ შემარცხვინო იმ ქალთან წელსაც ისოდე. წელს მაინც მისცეთ კაცო ის ფული სირცხვილია, ო. ვინ მე არაფერი ფული არ მაქვს, ქალო. სირცხვილი არის კაცო, წელს მაინც მიცეთ ის ფული ეხლა. ნუ გეშინია, მე ის ტანსაცმელი და ის ყველაფერი გამოვიტანე კარგი დავალქე. უშ ჯანდაბა შენი და მომავალ წელს იცოდე მაინც უნდა მივცეთ ის ფული, სირცხვილია. მომავალ წელს რა, მომავალ წელი აღარ არის ვითომ. ლეიბი წამოიღე ზღვის? ხო, წამოვიღე. რა ლეიბი წამოიღე, სად წამოიღე? ლეიბი არ არის ესა? რა ესა? ლეიბი არ არის ესა? შედი აბა ერთი ამით იბანავე რა. შედი კაცო, მშვენიერი ლეიბია, მე მომწონს. შედი აბა. შევალ. შედი როგორი ტირტიბებს, ნახოთ. შევალ. შედი. შევალ. შედი. შევალ. არა, შედი. რა შეუბედურო შენა. შევალ. ოი, როგორ გამაცი. შედი. შემცვლელი ვარ. შედი. შენ ეხლა თუ შედი. დაწყე ეს აბუშტი, შენ მე ნახე შენ რა მოგივა. შენ ძალიან გამიბლატავდი და ეტყობა მოგენატრა ბზრიალში, მავაში გერი. მოგენატრა, იმიტომ იბრიალებ აქ იმას. მე მოგეშინა, მე მაგ მავაში გერის დაბლოკვა ვისწავლე. მაიგერის? მაიგერისაც ვიცი. იაბერკოტი ბზრიალში? ო, ეგ არ ვიცი. ხო და ე რო ამოგცხებ, მე ბლატავე აქა. შენ რა გონია რა, რა ხარ კარატეს დადიოდი? დიახაც. 20 წელი მე ტაიტანგოზე დავდიოდი. რაზე დადიოდი? ტაიტანგოზე. ოი, შეუბედურო შენ. ტაი ტანგო კი არა, ტაი ჩანგო იყო ჯერ ერთი წეგა. ეგეც რო შენ არ რა იცი. იცი, ტაი ჩანგო. რა იცი, აზე არა ხარ არა, არაფერი. მე მეკალო მართლა არ მომშალა თუ დაგატყე აი ეს ამოწეული. აი თუ დაგატყე შუაში, ორივე თვალი დაგილუჟდება, დაგცხებ და მიგასიკვდილებ, აი დაგცხებ. თუ დაგცხებ ახლა რა. ვინა ყოფილა ესა? ვინ არის ესა? ო, ფიდი ნა მართლა რა. გაჩიე გული ვერ გავიგე. მაინდა-მაინც უნდა მათქმევინო. დადი რა ქალო. ცხელი ციმინდი. მოდი, რა ღირს? რა ღირს და ლარი. რა ამბავია ლარი ვერ კოოპერატივია კაცო. რა ვქნა აბა დოლარი გახდა ბენზინი და აბა რა ვქნა? ლარი ღირს. შენ ახარ ბიჭო. გურა მადექი შეეცვალე, ცოდოა ეს კაცი. მთელი დღე ეს დადი შეეცვალე. ვინ არის ეს კაცი? ვინ არის და ვინც არის? ფულები ხო კარგად გინდა, ადექ შეეცვალე. რა ფულები მინდა? ადე, ეს ხო კარგად გეცვლება ხორმე, ადექი. ადექი. ხო აი რა გინდა უნდა? ადექი. რა ვქნა რა მე რა ვქნა? მოგეხმარე რა. შეეცვალე და მეორე ქვაბს წამოგაგინდა. დახმარება უნდა აღმოუჩინო? ხო. წადი, მიდი შეეცვალე. ვინ არის ეს? ვინ არის? შენი ეს? ბებია ჩემის და არის. მათხოვე? ხო, ბებია ჩემის და. რატ მათხოვე? იქით გადაიმჩნევ. წადი ხარ, ვერ